მოგესალმებით მეგობრებო და ჩვენო გამომწერებო. დავამთავრეთ კიდევ მორიგი ობიექტი. აი ახლა რკინის ხუფებს სვავთ მოკლედ ხალიჩებში ელექტროკაბელების ყუთებს. ესე ლამაზად და გავაკეთეთ. შემდეგი ობიექტი დაგებული არის რბილი იატაკის ფილები. ჭრები რა ვინო ყველგან აბსოლუტურად სუფთად არის გაკეთებული, რადგანაც პლინტუსებს არ აკეთებენ ობიექტზე. მოკლედ დაგჭირდებათ, დაგვიკავშირდით. აი შეხედეთ, ასე ზუსტით არის ჭრები გაკეთებული. დაგვიკავშირდით, ვაგებთ როგორც რბილი იატაკებს, ასევე რულონებს, ვინილის იატაკს, ვაკეთებთ იოლკის წყობებითაც და ასე შემდეგ. ტელეფონის ნომერი მითითებული იქნება გვერდზე. მადლობთ ყურადღებისათვის.